მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატები. დღეს აგარის უმაღლესი საბჭოს. ფაქტობრივად მოგიწიეთ უკვე 12 მაჟორიტარი კანდიდატის დასახელება. Თუ დავაკვირდებით ამ სიას, კოალიციის შემოვალ სუბიექტებს შორის რაღაც ერთგვარი ბალანსი არის დარღვეული. ანუ იმის თქმა უნდა, რომ მაგალითად რესპუბლიკელი არ არის ამ 12 შორის. რით ახსნით ამ ბალანსს და აქვე მეორე შეკითხვასაც დაგისვამთ, ალაზანიასთან დაკავშირებით გუშინ თქვენ ბრძანეთ,რომ მას ანდობთ ქვეყნის მართვას. ნიშნავს თუ არა ეს, რომ ალაზანიას ამზადებთ უკვე საპრეზიდენტო კანდიდატობისთვის კოალიცია ქართული ოცნებიდან? მოგესალმებით. პირველ კითხვაზე კი პასუხობთ, რომ შერჩევის პრინციპი იყო ძირითადად არაპარტიულობის ნიშნით ვაკომპლექტებით, არამედ რამდენად საინტერესო კანდიდატებს ნახულობდით, რამდენად ავტორიტეტები იყვნენ ისინი საკუთარ კუთხეებში, რომლებსაც ისინი წარმოადგენენ. ამ ნიშნით, თუმცა მეორე ნიშანსაც მაქსიმალურად ვითვალისწინებდით. თქვენ ალბათ გაინტერესებთ, რომ კვლევების დროს მასალკინი, რომელიც რესპუბლიკურ პარტიას წარმოადგენს, დუმბაძის შემდგომ რამდენიმე კვლევა ჩავატარეს ჩვენ, მან მეორე ადგილზე გადიოდა მუდმივად მასალკინი, თუ გნებავთ, ICA-ში 15 კაცი, რომელიც საბჭოს სია წარდგება ხომ? უმაღლეს საბჭოში დია მეორე ადგილზე, მეორე ნომრად წარმოგიდგებათ მასალკინი, რომელიც ძალიან საინტერესო პიროვნება და კარგად იცნობენ ბათუმში. და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობდით, რომ ამ ნიშნისთვისაც გაგვეწია ანგარიში, თუმცა თავარი და გადამწყვეტი მაინც იყო პიროვნებები, რამდენად შანსი აქვთ მათ დიდი გამარჯვების. და ამის მიხედვით, პარტიული ნიშნით ცდილობდით, მაგრამ თავარი ეს არ იყო. თუმცა ამასაც ვითვალისწინებდით და აი მოგასწრეთ მასალკინზე, რომელიც არ გამომიცხადებია დღეს, გაგიმჟღავნეთ ის ნაწილიც, რაც არ გამომიცხადებია დასაწყისშივე, სის მეორე ნომრად წარმოგიდგებათ მასალკინი. და იქ კიდევ იქნებიან რესპუბლიკელების სიაში სხვებიც. მეორე შეკითხვა თქვენი, რა თქმა უნდა, გიპასუხებთ. ალასანი არის ძალიან საინტერესო ბიოგრაფია, ძალიან გამოცდილი პოლიტიკოსი გახლავთ უკვე. მე თუ გნებავთ გუშინდელ მის დახასიათებას, თუ თვალი მიადევნეთ თქვენ, დავამატებდი, რომ მას ძალიან კარგად იცნობენ ამერიკაშიც და დიდ პატივს სცემენ ამერიკის პოლიტიკურ ესტაბლიშმენტში, თუ გნებავთ. ძალიან ძალიან პრინციპული და საინტერესო პიროვნებაა თვითონ. შესაბამისად, რა თქმა უნდა, მე სიამოვნებით გამემეორებდი იმას, რომ ირაკლი ალასანია შეიძლება ვიხილოთ, თუ გნებავთ, მომავალში ნებისმიერ უმაღლეს პოსტზე საქართველოს მართვის, მაგრამ ახლა დღეს ესე არ ნაწილდება და დღეს არ ვაცხადებთ ჩვენ ვინც ად იქნება და როგორი იქნება, მაგრამ ის ფაქტი, რომ მას აქვს პოტენცია და მას აქვს შესაძლებლობა, ამის ჩემთვის ძალიან საინტერესოა და ესე ალბათ თქვენთვისაც საინტერესოა და საქართველოს მოსახლეობა. რაც მეტი გვეყოლება ჩვენ არჩევანი, ასარჩევი, რაც მეტი იქნება ესეთი გამოცდილი პოლიტიკოსი, მით უფრო ეფექტურ მართველობას მოახერხებთ მომავალში. საპრეზიდენტო კანდიდატს რაც შეეხება, ალბათ ჯერ არ გვაქვს მათ თემაზე საუბარი, ჯერ სასაქმეებით ვართ დაკავებული.